მოგესალმებით ეთერშია სდასუ ტივის საინფორმაციო გამოშვება ნინო ბალანჩივაძესთან ერთად. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე პანკისის ხეობის საჯარო სკოლების იმ მასწავლებლებსა და დირექტორებს შეხვდა, რომლებიც ბრიუსელში სასწავლო ვიზიტით იმყოფებოდნენ. ჩემთვის მასწავლებელი წარმოადგენს ყველაზე უფრო ფასეულ პროფესიას ნებისმიერ საზოგადოებაში. სწორედ თქვენ განსაზღვრავთ ჩვენი მომავალი თაობებისთვის თავარ ფასეულობებს, იმ ორიენტირებს, რომელზეც უნდა აშენდეს ჩვენი საერთო ქართული სახელმწიფო. ერთის მხრივ, მეორეს მხრივ, ევროკავშირი გახლავთ ჩვენი თავარი მისწრაფება, რომ დაუბრუნდეთ ჩვენ საერთო ევროპულ ოჯახს. შესაბამისად, თქვენი ვიზიტი სიმბოლურთან ერთად არის ძალიან შინაარსობრივიც, ვინაიდან თქვენ გქონდათ საშუალება თქვენი თვალით გეხილათ განწყობა ევროპელების საქართველოს მიმართ. საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი 9 თებერვალს იმერეთის რეგიონს ეწვევა. სტუმრობის მიზანი სალომე ზურაბიშვილის წინასაარჩევნო დაპირების შესაბამისად საქართველოს რეგიონის განვითარების პოტენციალის გაცნობა და რეგიონის განვითარების მხარდაჭერაა. პრეზიდენტ სახელმწიფო რწმუნებული იმერეთის რეგიონში შავლეგო ტაბადაძე და ქუთაისის მერი გიორგი ჭიღვაია უმასპინძლებენ. საქართველოს პრეზიდენტი ქუთაისსა და წყალტუბოს ესტუმრება. სალომე ზურაბიშვილი ქუთაისში აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში სიტყვით გამოვა და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს მიმართავს. პრეზიდენტი რეგიონში ტურისტულ პოტენციალს გაეცნობა. სალომე ზურაბიშვილი წყალტუბოში მცირე ბიზნესის განვითარებით დაინტერესდება და ოტია იოსელიანი შვილიშვილის ფერმერულ მეურნეობას მოინახულებს, რომელიც თაფლისა და ქვევრის ღვინის წარმოების ტრადიციებს აგრძელებს. პრეზიდენტი ასევე ეწვევა კომპანიას ჰერბია, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციას მწვანილსა და ბოსტნეულს აწარმოებს. წყალტუბოში პრეზიდენტი ბავშვთა ინკლუზიურ ცენტრსაც ეწვევა და ბენეფიციარებს მოინახულებს. პარლამენტის პლენარულ სხდომაზე განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა სამინისტროს მიერ განხორციელებული და მიმდინარე რეფორმების შესახებ ანგარიში წარმოადგინა. უმნიშვნელოვანეს ამოცანათა შორის მიხეილ ბატიაშვილმა პირველ რიგში სკოლამდელი განათლება დაასახელა. მისი ინფორმაციით ამ მიმართულებით მუშავდება კონცეფცია, რომელიც აგებული იქნება ხედვასა და მომავალ მიღწევებზე. მისი თქმით, დაინერგება ახალი სასწავლო პროგრამები და რესურსები, რომლებიც ინკლუზიური სამოქალაქო განათლების პრინციპებს დაეფუძნება. შემუშავდება და დამტკიცდება მასწავლებელთა სერტიფიკატების ახალი მოდელი და სახელმწიფო პოლიტიკა. მინისტრის გამოსვლა მწვავე დებატების ფონზე წარიმართა, კანონმდებელთა შეკითხვები ძირითადად განათლების რეფორმებს და გამოსაშვები გამოცდების გაუქმებას შეეხებოდა. აღმოჩნდა, რომ ეს გადაწყვეტილება უმრავლესობისთვისაც ბუნდოვანია. დეპუტატები ასევე დაინტერესდნენ სკოლებში უსაფრთხოების საკითხით და იმ ცვლილებებით, რომლებიც ერთიან ეროვნულ გამოცდებთან დაკავშირებით იგეგმება. რაც შეეხება ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლის საქმეს, განათლების მინისტრი ია კერძაია საქმეზე სულ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე იღებს. მინისტრის თქმით, ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლაში გენის შესვლა მისი ერთპიროვნული გადაწყვეტილება იყო და მასზე გავლენა არავის მოუხდენია. განათლების მინისტრის თქმით, ის ზუგდიდის სკოლასა თუ ნებისმიერ რეფორმასთან დაკავშირებით სულ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე იღებს. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილმა პარლამენტის წევრ გედევან ფოფხაძეს შესთავაზა, რომ თუ კი მას მმართველი გუნდიდან გარიცხვის ფორმით წასვლა სურს, გარიცხავენ. ინტერპრეს ნიუსის ინფორმაციით 6 თებერვალს გამართულ სხდომაზე ივანიშვილმა ფოფხაძეს მიმართა, რომ თუ კი ქართული ოცნებიდან გასვლა უნდა, შეუძლია საკუთარი ინიციატივით გავიდეს, ხოლო თუ კი გუნდში დარჩენა სურს, დარჩეს. როგორც სააგენტოს ინფორმირებულმა წყარომ განუცხადა, ივანიშვილმა ფოფხაძეს შესთავაზა, რომ ამ სამ ვარიანტს შორის არჩევანი თავად გააკეთოს და გადაწყვეტილება მიიღოს. ქართული ოცნების დეპუტატი ეკა ბესელია პარლამენტს თანამოაზრე კოლეგებთან ერთად მომზადებულ საკანონმდებლო ინიციატივას თავაზობს, რომელიც პირველ და მეორე ინსტანციის სასამართლოებში მოსამართლეთა უვადოდ გამწესების პროცესის შეჩერებას გულისხმობს. ბესელიას ინფორმაციით, აღნიშნული ინიციატივა პარლამენტში უკვე დარეგისტრირდა. კანონპროექტის მიხედვით შესაძლოა 2024 წლის 31 დეკემბრამდე იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ მოსამართლეთა უვადოდ დანიშვნის წესი არ გამოიყენოს და გამოსაცდელი ვადის გამოყენება მოხდეს. მინისტრის საათის ფორმატში პარლამენტში რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრ მაია ცკიტიშვილის მოსმენა გადაიდო. როგორც ინტერპრეს ნიუს სამინისტროს პრესსამსახურიდან აცნობეს, მინისტრის მოსმენა სავარაუდოდ 20 თებერვალს გაიმართება. ეგრეთ წოდებული მინისტრის სახით ახალი რეგლამენტით განსაზღვრული ფორმატია, რომელიც პარლამენტის პლენარულ სხდომაზე მთავრობის წევრების სამთავრობო პროგრამის შესრულების შესახებ მოხსენებით გამოსვლას გულისხმობს, რის შემდეგაც დებატები იმართება. მინისტრის საათის ფორმატში პარლამენტი მიმდინარე წლის განმავლობაში 11 მინისტრს მოусმენს.
10 არასამთავრობო ორგანიზაცია სოფო კილაძის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თანამდებობიდან გადადგომას მოითხოვს. არასამთავრობო სექტორების წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ სოფო კილაძე ხშირად აკეთებს სიძულვილის შემცველ განცხადებებს, რაც საზოგადოებაში სიძულვილის წახალისებას უწყობს ხელს. შესაბამისად, არასამთავროებს მიაჩნიათ, რომ სოფო კილაძე ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტს არ უნდა ხელმძღვანელობდეს. სოციალურმა მუშაკებმა დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში წერილი შეიტანეს, რომელშიც მათი სამუშაო პირობების შესახებ მოთხოვნებია გაწერილი. წერილი შეტანის შემდეგ უწყებას მიეცა 21 დღის ვადა, რათა საინიციატივო ჯგუფის მოლაპარაკებები დაიწყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი გაფიცვას გეგმავენ. რაც შეეხება მოთხოვნებს, ის ადამიანური რესურსების დამატებას, სახელმწიფო ანაზღაურებისა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას გულისხმობს. წერილს ხელს აწერს მთელი საქართველოს მასშტაბით სოციალური მომსახურების სააგენტოში დასაქმებული ყველა სოციალური მუშაკი და იურისტი. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესს 2019 წლის 30 იანვარს წარუდგინეს რეზოლუცია, რომელიც გმობს სირიის არაბული რესპუბლიკის მიერ საქართველოს რეგიონების აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობის აღიარებას. რეზოლუცია ხაზს უსვამს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერას და გმობს რუსეთის ფედერაციის მხრიდან საქართველოს რეგიონების ოკუპირებას. რეზოლუციის ავტორი კონგრესმენი ფრანცის რუნია, რომელსაც ვაშინგტონში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი შეხვდა. დავით ზალკანიანმა ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ასევე შეხვედრები გამართა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში, მათ შორის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ელიოტ ენგელთან. მხარეებმა ყურადღება გაამახვილეს საქართველოს მიმართ ამერიკის კონგრესის მტკიცე ორპარტიულ მხარდაჭერასა და ურთიერთთანამშრომლობის მაღალ დონეზე. ქართულ-ამერიკული თანამშრომლობა უპრეცედენტოდ მაღალ დონეზეა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი რეზოლუციის ინიციირება მოხდა ამერიკის კონგრესში, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ კონგრესი სულ ახალი შეგრებილია და ჩვენ ვხატყოფთ, რომ ის თანმიმდევრობა, რომელიც თანმიმდევრობაც არსებობს ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში, გრძელდება და მას აქვს აბსოლუტურად მრავალმხრივი გამოვლინება. ჩვენი პარტნიორობა კვლავაც გაგრძელდება, საქართველოს ყავს კარგი მეგობრები, როგორც ამერიკის კონგრესში, ისე აღმასრულებელ ხელისუფლებაში და საქართველოს მთავრობა მიესალმება ამ გადაწყვეტილებას და რა თქმა უნდა ყველა აღიარება, რომელი აღიარებაც არსებობს ზოგადად ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ არის აბსოლუტური ფუნდამენტური დარღვევა ყველა საერთაშორისო სამართლის პრინციპისა და საზოგადოება და მთელი მსოფლიო ამას არასოდეს არ შეეგუება. დიასპორასთან დაკავშირებული ინიციატივები, რეფორმების სამთავრობო პროგრამა და საქართველოს საგარეო პოლიტიკური წარმატებები გააცნო საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკანიანმა ვაშინგტონში გამართულ შეხვედრაზე შტატებში მცხოვრებ ქართული დიასპორის წარმომადგენლებს. დავით ზალკანიანმა რთულად ისაუბრა საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესზე და ამ გზაზე მიღწეულ წარმატებებზე. მინისტრმა დიასპორის წარმომადგენლებს გააცნო დიასპორასთან მიმართებაში საქართველოს მთავრობის ცალკეული ინიციატივები, მათ შორის დიასპორული პროგრამების დაფინანსების ფონდის დაარსების ინიციატივა, რაც საშუალებას მისცემს მთავრობას დააფინანსოს დიასპორის წარმომადგენლების ცალკეული პროექტები, რომელიც ხელს შეუწყობს საზღვარგარეთ ქართული დიასპორის გაძლიერებას. მინისტრმა ასევე ისაუბრა დიასპორული ვებ-პორტალის პროექტზე, რომელიც საშუალებას მისცემს საზღვარგარეთ მცხოვრებ თანამემამულეებს ერთი პლატფორმის საშუალებით მიიღონ შესაბამისი სახელმწიფო სერვისები და ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე პროცესების შესახებ. კეთევან ციხალაშვილი ფოტოალბომის რელიგიები საქართველოში პრეზენტაციას დაესწრო და სიტყვით გამოვიდა. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს მიერ შექმნილ ფოტოალბომში თავმოყრილია საქართველოში არსებული რელიგიური ორგანიზაციების, მათ შორის საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში არსებული სალოცავების ფოტოსურათები და რელიგიურ ლიდერთა ბიოგრაფიები. თავის გამოსვლაში სახელმწიფო მინისტრმა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მდგომარეობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მათი მიზანმიმართული დაზიანება კვლავ გრძელდება. პრეზენტაციას ასევე ესწრებოდნენ საქართველოს პარლამენტისა და მთავრობის წევრები, დიპლომატიური კორპუსის, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ექსპერტები. ბათუმის საზღვაო სადგურში მულტიმოდალური გადატვირთების ტერმინალი ოფიციალურად გაიხსნა. ბათუმის საერთაშორისო საკონტეინერო ტერმინალისა და მედლოგ ჯორჯიას ერთობლივი ძალისხმევით 2 ჰექტარ ტერიტორიაზე მოეწყო სასაწყობო ინფრასტრუქტურა და 3000 კვადრატული კილომეტრი დახურული თანამედროვე საბაჟო საწყობი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი ქობულიას განცხადებით, ეს არის კიდევ ერთი შესანიშნავი პროექტი, რომელიც დიდ წვლილს შეიტანს საქართველოს სატრანზიტო პოტენციალის რეალიზებაში. მისივე შეფასებით ეს არის პროექტი, რომელიც დაეხმარება ჩვენს ექსპორტიორ კომპანიებს უფრო მეტი წვდომა ჰქონდეთ საერთაშორისო ბაზარზე. სასტუმრო ქორთიად მარიოტში შინაგან საქმეთა სამინისტრომ დროებითი მოთავსების უზრუნველყოფის დეპარტამენტის 2018 წლის ანგარიში წარადგინა. ღონისძიებას შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამ, ევროკავშირის ელჩმა საქართველოში კარლ ჰარცელმა გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისიის უფროსმა მრჩეველმა სამხრეთ კავკასიაში ვლადიმირ შკოლნიკოვმა და სახალხო დამცველმა ნინი ლომჯარიამ გახსნეს. პრეზენტაცია ევროკავშირისა და გაეროს ერთობლივი პროექტის ადამიანის უფლებები ყველასთვის მხარდაჭერით გაიმართა.
მოგიხსენებათ, რომ 2018 წელი შინაგან საქმეთა სამინისტრომ მიუძღვნა და გამოაცხადა სისტემური განახლების, სისტემური რეფორმების დაწყების წლად და რა თქმა უნდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი გახლავთ დროებითი მოთავსების დეპარტამენტი, რომელიც მართავს დროებითი მოთავსების იზოლატორებს და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ყველაზე დიდი პრობლემები, რომლებიც იდენტიფიცირებული იყო ერთი წლის წინ, რომლის იდენტიფიცირებაშიც მოგვეხმარნენ როგორც საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე სახალხო დამცველი, ჩვენ გარკვეული მიზანი დავისახეთ და ნაბიჯ-ნაბიჯ ამ მიზნით განხორციელებას ვეყვებოდით. რა თქმა უნდა, ეს არ იყო მარტივი, თუმცა პირველ რიგში ამ მიზნის განხორციელებაში ყველაზე აქტიურად მონაწილე ადამიანებს, ჩვენ თანამშრომლებს, მინდა მადლობა გადავუხადო მათ ხელმძღვანელებს, რამე თუ მათ გულწრფელად საკმაოდ ხარისხიანი სამუშაო ჩაატარეს. მოგიხსენებათ, რომ ძირითადი გამოწვევები, რომელიც გახლდათ იდენტიფიცირებული თავიდანვე, ეს იყო გარკვეულწილად და მნიშვნელოვნად ინფრასტრუქტურულ საკითხებთან დაკავშირებული, ზოგიერთი დროებითი მოთავსების იზოლატორი უბრალოდ იყო ძალზედ მძიმე მდგომარეობაში. 6 იზოლატორი უკვე გარემონტებულია. ეს, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული ნაწილი წელსაც გაგრძელდება და წლის ბოლოს, 2019 წლის ბოლოს, სრულად იქნება გარემონტებული ყველა 24 იზოლატორი, მათ შორის წლის ბოლოსთვის იმედია, რომ გვექნება თბილისში ახალი იზოლატორი, რომელიც იქნება მოწყობილი საერთოდ თანამედროვე მოთხოვნების უმაღლეს დონეზე. რაც შეეხება სხვა სახის, ასე ვთქვათ, ნაბიჯებს, რეფორმებს, სახალხო დამცველისგან გქონდა ესეთი კონკრეტული მითითება, რაც შეეხება სამედიცინო კომპონენტს დროებით მოთავსების იზოლატორში და ეს უკვე შესრულებულია 6 დროებით იზოლატორში და ჩვენ ამას გავაგრძელებთ. საერთოდ კომპონენტი სამედიცინო, როგორც მომსახურების, ასევე დაზიანებების აღწერის სტანდარტიზირების ძალზედ დახვეწილი იქნა და მე ვფიქრობ, რომ ეს შეფასებული იქნება დღეს ჩვენს პრეზენტაციაშიც ვნახავთ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაზეც ჩვენ თავიდანვე მივაქციეთ ყურადღება, ეს გახლავთ ვიდეო გადაღება დროებით იზოლატორებში. 6 დროებით იზოლატორში აღდგენილია ვიდეო გადაღების სისტემა და ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეს მდგომარეობით ყველა დროებითი მოთავსების იზოლატორში მიმდინარეობს ვიდეო გადაღება. ამასთან თუ ფირი ინახებოდა 24 საათის განმავლობაში, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და გადაღების ფირი დღეს მდგომარეობით ინახება 120 საათი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის მხოლოდ და მხოლოდ ნაწილობრივ გადადგმული საერთო ჯამში და წინ კიდე ბევრია გასაკეთებელი. მე პირველ რიგში მინდა გულწრფელი მადლობა გადავუხადო სახალხო დამცველს თანამშრომლობისთვის, ასევე მინდა გულწრფელი მადლობა გადავუხადო პერსონალურად ბატონ ვლადიმერ შკოლნიკოვს, რომელიც პირდაპირ არის ჩართული და გვეხმარება როგორც პრობლემების იდენტიფიცირებაში, ასევე მსგავსი ღონისძიებების მოწყობაში, საზოგადოებასთან კომუნიკაციაში და რა თქმა უნდა, მინდა ასევე მადლობა გადავუხადო კიდევ ერთხელ ყველა იმ თანამშრომელს, რომელმაც პირდაპირ თუ ირიბად მიიღო მონაწილეობა იმ ღონისძიებებში, რომლებიც გვაძლევენ ჩვენ საშუალებას დღეს, ასე ვთქვათ, შედეგებზე ვისაუბროთ და დავსახოთ მომავალი გეგმები. ეგრეთ წოდებული კლუბების საქმეში ბრალდებული 8 პირი თბილისის საქალაქო სასამართლომ დამნაშავეცნო. სასამართლოში გამოკვლეული მტკიცებულებებით დადასტურდა, რომ ბრალდებულებმა ღამის კლუბებში ბასიანი, ხიდი, კაფე გალერეიში და მტკვარზე მოქალაქეებზე უკანონოდ გაასახეს სხვადასხვა სახის ნარკოტიკული ნივთიერებები. ამ განაჩენებით თბილისის ღამის კლუბებში ნარკოტიკული საშუალებების გასაღებისთვის დაკავებულ პირთა საქმეების განხილვა დასრულდა. აღნიშნულია პროკურატურის მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში. მარცხენა სანაპიროზე ქვეითად მოსიარულეს ავტომობილი დაეჯახა. ადგილზე მისულ სასწრაფო დახმარების ბრიგადა შუახნის კაცი გარდაცვლილი დახვდა. მძღოლი პოლიციას ჩაბარდა. მისი თქმით, ქვეითად მოსიარულე ტროტუარიდან გზაზე ჩავიდა, მან კი საჭე ვერ დაიმორჩილა. ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა ვარკეთილშიც, კალოუბნის ქუჩაზე 3 ავტომობილის შეჯახების შედეგად 2 ადამიანი დაშავდა, რომლებიც საავადმყოფოში არიან გადაყვანილნი. ახლა კი გადავხედოთ მსოფლიო სიახლეებს. სტამბოლში 6 თებერვალს საცხოვრებელი კორპუსის ჩამონგრევის შედეგად გარდაცვლილთა რიცხვი 10-მდე გაიზარდა. ამის შესახებ ადგილობრივი მედია იუწყება. მათივე ცნობით დაშავებულია 13 ადამიანი, რომლებიც ნანგრევებიდან გამოიყვანეს, მათ შორის არის მცირეწლოვანიც. მას ოპერაცია გაუკეთა და მშობლებს გადასცეს. ყველა დაშავებული საავადმყოფოშია მოთავსებული. მომხდარის დროს საცხოვრებელ სახლში 30-მდე ადამიანი იმყოფებოდა. შენობის ჩამონგრევის მიზეზი ამ დრომდე უცნობია. საქმეზე გამოძიება სტამბოლის პროკურატურა აწარმოებს.
ვენესუელის საზღვართან ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ჰუმანიტარული დახმარება ჩაიტანეს. სატვირთო ავტომობილები უკვე მეზობელ კოლუმბიაშია, თუმცა ვენესუელის მხრიდან საზღვარი ამ დრომდე დახურულია. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. ნიკოლას მადურომ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გაგზავნილ ჰუმანიტარულ დახმარებაზე უარი განაცხადა და საზღვარი გადაკეტა. მადუროს განმარტებით ჰუმანიტარული ტვირთის ვენესუელაში შეტანა ამერიკის შეერთებულ შტატებს სამხედრო ინტერვენციისთვის გზას გაუხსნის. ვენესუელაში კოლუმბიის საზღვართან დემონსტრაცია გაიმართა. ასობით აქტივისტი ქვეყანაში ჰუმანიტარული დახმარების შეტანას ითხოვს. ეს იყო სდასუ ტივის საინფორმაციო გამოშვება ნინო ბალანჩივაძესთან ერთად ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის სრუა მეკითხებით გემშვიდობებით ნახვამდის.